Սեպտեմբրից բոլոდან Թբილისის քուչებში 10 ახალი ავტობუსი გამოჩნდება, როგორც ეწყობა ახალი ავტობუსები პოლონეთში მდებარე მანის ქარხანაში, რა ოპერატესობა აქვს მათ და როგორია ავტოპარკის განახლების გეგმა. 2030-ის გადამღები ჯგუფი ახალი ავტობუსების აწყობის პროცესს დაესწრო. დეტალები ნახეთ მარიამ სეთურიძის და გიორგი კიკვაძის რეპორტაჟში. Ეს პოლონეთის ერთ-ერთი ქალაქი სტარახოვიცია. Ეს კი ამ ქალაქში კომპანია მანის მიერ დამზადებული ავტობუსები, რომელსაც უკვე რამდენიმე წელია მგზავრები სხვადასხვა მიმართულებით გადაყავს. Პოლონეთის, გერმანიისა და ევროპის დიდი ქვეყნების შემდეგ უახლესი ევროსტანდარტების შესაბამისი ავტობუსები ახლა უკვე თბილისის ქუჩებშიც გამოჩნდება. სექტემბრის ბოლოდან საქართველოს დედაქალაქში მგზავრებს გაზზე მომუშავე მანის 10 ავტობუსი მოემსახურება. Ავტობუსი არის ადაპტირებული შეზღუდული საზებობის მქონე პირებისთვის. Აღნიშნული ავტობუსები არის 12 მეტრიანი სიგრძის, მათ ჭირდებათ უფრო ფართო ქუჩები და შედარებით გრძელი დისტანცია, ამიტომ ესეთ მარშრუტებზე იქნება გათვალისწინებული ეს ავტობუსები. Მას აქვს ასევე ძალიან ბევრი უპირატესობები სხვა მის წინამორბედებთან შედარებით. 1999 წელს აშენებულ კომპანია მანის ამ ქარხანაში ახალი ავტობუსების აწყობის პროცესს თავად თბილისის მერი მოადგილესთან ერთად გაეცნო. ქალაქ პოზნანში მდებარე ქარხანაში ძირითადად CNG-ს საწოლზე მომუშავე ძრავებით აღჭურვილი საქალაქო ავტობუსები ეწყობა. მანის სპეციალისტები განმარტავენ, რომ გაზზე მომუშავე ავტობუსების დიზელთან შედარებით ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა მცირე ოდენობის მავნე გამონაბოლქვების გამოყოფაა. მათივე თქმით, კომპანია მანი მგზავრთა უსაფრთხო გადაადგილების გარანტია. ყველა კომპონენტი, რომელსაც აქ აღმოაჩენთ, იქნება ეს ძრავა თუ სახურავზე არსებული სათავსო სისტემა, საჭიროებს ტესტირების რამდენიმე პროცესის გავლას. Სწორედ ეს ქმნის ამ კომპონენტებსა და მთლიანად მანქანას ასეთ უსაფრთხოს. Თბილისის მერიას ავტოპარკის განახლების 4-წლიანი გეგმა აქვს და მისი პირველი ეტაპი 2017 წლის დასაწყისში დასრულდება. თბილისში ჯამში 153 ახალი ავტობუსი შემოვა. ძღოლებს, რომლებიც მანის ავტობუსებზე დასაქმდებიან, კომპანიის სპეციალისტები გადაამზადებენ. ეს საუკეთესო კომპანია. ყოველთვის დროულად ასრულებენ სამუშაოს და ხარისხიც მაღალია. ჩვენ გვაქვს შესანიშნავი კომუნიკაცია ჩვენს მომხმარებლებთან, კარგი გამოხმაურება და კარგი სამუშაო ურთიერთობები. ამ კომპანიის პროდუქცია ადასტურებს, რომ კვალიფიციურად არის შექმნილი. Ავტობუსების დასახვედრა თბილისში უკვე ემზადებიან. Რამდენიმე თვეა დიდი ღომში ახალი მუნიციპალური ავტობაზის მშენებლობა მიმდინარეობს, სადაც ყველა ის სერვისი იქნება ხელმისაწვდომი, რაც ამ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ექსპლუატაციისთვისაა საჭირო. ავტობაზა ერთდროულად 367 ავტობუსის მიღებას შეძლებს. განახლებულ ავტობუსების პარკს ჭირდება შესაბამისი ინფრასტრუქტურა, მშენებლობის პროცესი დაწყებულია, თვითონ ობიექტი მოიცავს როგორც საპარკინგე მოედანს, ასევე მოიცავს გაზგასამართსადგურს და საოფისე და საექსპლუატაციო შენობების დიდ ნაწილს. ფიქრობ, დიდი ღომში განთავსებული ეს ობიექტი იქნება ასევე ერთ-ერთი თანამედროვე და მოდერნიზებული ინფრასტრუქტურა ახალი ავტობუსებისთვის. Ავტოპარკის განახლების პროექტი EBRD-ის ფინანსური და ტექნიკური მხარდაჭერით განხორციელდა და პროექტისთვის თბილისის მერიას 27 მილიონი ევროს ოდენობის წესხი გამოუღო. ევროკავშირის მიერ დაფუძნებულმა ფონდმა კი 7 მილიონი ევროს ოდენობის დაფინანსება გაიღო.